განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში დავაბოლოეთ ყველაზე უფრო არსებითი კუთხით წმინდა ირინეოსის ღვთისმეტყველების გადმოცემა. უკვე ადრეც არაერთგზის აღვინიშნავს და ამჯერად მეტი კონკრეტულობით დავაზუსტებთ, რომ ის ეპოქა, როდესაც წმინდა ირინეოსმა თავისი მოღვაწეობა დააბოლოვა, ეს გახლავთ მიჯნა მეორე-მესამე საუკუნეებისა, ეკლესიის ისტორიისთვის მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას ძალიან მნიშვნელოვანი ზღურბლი გახლავთ, რადგანაც ერესების წინააღმდეგ და განსაკუთრებით გნოსტიკური ფსევდოქრისტიანული სექტებისა და მოძღვრებათა წინააღმდეგ დაუცხრომელმა და დაუღალავმა შეუდრეკელმა ბრძოლამ და ღვაწლმა ეკლესიის მამებისა შედეგად მოიტანა გაცნობიერება კვეთრი აუცილებლობისა, რომ ეკლესიური მოძღვრება გადმოიცეს უაღრესად ზედმიწევნით დადგენილი ტერმინებით, დოგმატური ტერმინებით, ანუ ტერმინოლოგიურად ჩამოყალიბდეს საეკლესიო გამოცხადებითი სწავლება, როგორც დოგმატიკა. ჩვენ ძირითადი განმარტებანი იმასთან დაკავშირებით, თუ ეს უდიდესი მნიშვნელობის მქონე მოვლენა საეკლესიო მოძღვრების გამოთქმითი წესით ტერმინოლოგიურად უმტკიცეს დებულებებად ჩამოყალიბება, საკუთრივ აპოლოგეთთაგან იყო შემზადებული. მაგრამ ყველაზე უფრო არსებითი და სისტემური განხორციელება ამ მიზანდასახულობამ, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, ხპოვა იმ ეპოქაში ეკლესიის ისტორიისა, როდესაც სამუშაო ტერმინი რომ მოიშველიოთ, იმიტომ რომ არსობრივად ეს შეიძლება არ მართლდებოდეს, როდესაც ქრისტიანული მოძღვრება გამოითქვა როგორც ფილოსოფიური ცოდნა, ანუ ასე ვთქვათ, საფუძველი დაედო ქრისტიანულ ფილოსოფიას. რა თქმა უნდა, იგივე აპოლოგეტები ქრისტიანი ფილოსოფოსები არიან და მათ შორის უპირველესი წმინდა ათენაგორ ათენელი. უფრო ადრინდელ ეპოქაშიც და თვით 60 ქულო ღვაწლშიც კი, რა თქმა უნდა, კარგახანია შემჩნეულია და გამოყოფილია ეგრეთ წოდებული ფილოსოფიური განმარტებანი, სწავლებანი, მინიშნებანი, ტერმინოლოგიური მონაცემები, თუნდაც წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარებაში, პავლე მოციქულის ეპისტოლეებში და სხვა. მაგრამ როგორც მიმდინარეობა, როგორც მოვლენა, როგორც სისტემური რამ პროცესი, ფილოსოფია ქრისტიანობასთან, ქრისტიანულ მოძღვრებასთან, მართლმადიდებლობასთან უმტკიცეს კავშირში შემოდის მეორე-მესამე საუკუნეების მიჯნაზე და ამ შემთხვევაში ვამბობთ რა ქრისტიანულ ფილოსოფიას ორი შინაარსით მოიაზრებ მას. ერთი, ფილოსოფიის იმ ზოგადი, გნებავთ ანტიკური, გნებავთ ახალი, ეგრეთ წოდებული ახალი ან და თანამედროვე ფილოსოფიის გაგებით, ანუ როდესაც ჭეშმარიტების მოძიება, ჭეშმარიტების წვდომა და ამ ჭეშმარიტების გადმოცემა ხდება არგუმენტირებული წესით, დისკურსიული მსჯელობის გზით, ტერმინოლოგიურად ჩამოყალიბებული, უაღრესად მტკიცედ ნაჭედი, ლოგიკური და ლოგიკურ სილოგისტური სააზროვნო პროცესის კვალობაზე. ეს ერთი მხარე ფილოსოფიის და ფილოსოფიური პროცესის გაგებისა, ფილოსოფიური ფენომენის გაგებისა და მეორე საკუთრივ ეკლესიური ხედვა ფილოსოფიისა, რომ ჭეშმარიტი ფილოსოფოსი, ესაა მჭვრეტელი, ესაა მაცხოვნებელი მოძღვრების გონებითა და გულით შეერთებულად აღმქმელი, ანუ საკუთარ თავში ქრისტეს დამამკვიდრებელი. ვინც ეძიებს, ვინც ეტრფის, ვისაც უყვარს ქრისტე, ანუ სიბრძნე ღვთისა, როგორც წოდებულია პავლე მოციქულისგან მაცხოვარი, აი ამ სიბრძნის თავად იესო ქრისტეს მაძიებელი და მის კვალს შედგომილი არის ჭეშმარიტის სიბრძნის მოყვარე, ანუ ფილოსოფოსი. აი ეს ორი გაგება თლიანდება ეკლესიის მამათა გარკვეულ ჯგუფში, გარკვეულ კრებულში, რომლებსაც საკუთრივ ქრისტიან ფილოსოფოსებს უწოდებთ. გარკვეულ ჯგუფად რატო გამოყოფთ ცალკეულ მოღვაწეებს? იმიტომ რომ საკუთრივ ეკლესიური გაგება ტერმინ ფილოსოფიისა უკლებლი ყველა მართლმადიდებელ მოძღვარზე ვრცელდება და მათ შორის თითქოს ფილოსოფიისგან ყველაზე უფრო შორს მდგომ მოღვაწეებზეც კი, მეტიც, აი ასეთი პირები, რომლებიც ერთი შეხედვით თითქოს იმ ფილოსოფიისგან, რაც ამ ტერმინში ანტიკურ ან გვიანდელ და თუნდაც თანამედროვე
ფილოსოფიის ისტორიკოსთა და ფილოსოფოსთა მიერ არის ნაგულისხმევი ამ ტერმინ ფილოსოფოსში და ფილოსოფიაში, თითქოს ეს სადაც ყველაზე ნაკლებად დაინახება ეკლესიური სწავლებით, საკუთრივ ეკლესიური გაგება ფილოსოფიისა მათთან ყველაზე მეტია. გულისხმობთ ამ შემთხვევაში განდეგილ მოღვაწეებს, მეუდაბნოეებს, ზოგჯერ წერაკითხვის საერთოდ უმეცართ, როგორც იყო წმინდა ანტონი დიდი, გნებავთ ამონა და სხვები. და მიუხედავად ამისა, როგორც ჭეშმარიტი სიბრძნის, ანუ მაცხოვრის ძიების წყურვილით აღსილნი, მთელი ამ სოფლის დამტოვებელნი, ყველაზე მეტად წარმოჩნდნენ ფილოსოფოსებად, ანუ ამ ტერმინის ძველი ქართული შესატყვისი რომ მოიხმოთ, სიბრძნის მოყვარეებად, ანდა სიბრძნის ეკლესიური გაგება რომ მოიხმოთ, იესო ქრისტეს მოყვარეებად. იმიტომ რომ ბუნებითი სიბრძნე მამისა და ჭეშმარიტი სიბრძნე კაცთათვის მოწოდებული, ეს არის თავად მაცხოვარი იესო ქრისტე და მის კვალს შედგომილნი და ყოვლის დამტოვებელნი მისი გულისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი საერთოდ განუსწავლელნი შეიძლება ყოფილიყვნენ, საერთოდ არც ერთი ლოგიკური ტერმინის თუ რაღაც ცნების ფილოსოფიური მონაცემის შესწავლა არ ქონოდათ და სპეციალური განათლება ამ კუთხით, უფრო მეტად ეკლესიური სწავლებით წარმოჩნდებიან ნამდვილ ფილოსოფოსებად, რამდენადაც ყოველივე ამაზე აღმატებულის და უსასრულოდ აღმატებულის, თავად ბუნებითი სიბრძნის სულიერად მხილველნი და საკუთარ თავში დამამკვიდრებელნი გახდნენ, როგორც ნაწილობრივ აღნიშნეთ ზემოთ. აი ამ გაგებით, ამ საკუთრივი გაგებით ეკლესიური სწავლება ტერმინ ფილოსოფოსის წოდებას განუკუთვნებს არა მხოლოდ ეკლესიის მამებს, ყველას მათ შორის, არამედ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთ, ახალი აღთქმის მოღვაწეებს, მახარებლებსა და მოციქულებს, იმიტომ რომ ყველანი მაცხოვნებელი სიბრძნის, თავად მაცხოვრის, იესო ქრისტეს კვალში არიან ჩამდგარნი, მის კვალს არიან შედგომილნი და მის სინათლეს ეზიარებიან. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ქრისტიანულ ფილოსოფიაზე პატრისტიკის ისტორიაში საუბრობთ, გულისხმობთ ფილოსოფიას ორივე ნიშნით წარმოჩენილს და გაერთიანებულს. ერთი მხრივ ფილოსოფიის ანტიკურ თანამედროვე გაგებით, რაც გულისხმობს, როგორც უკვე აღნიშნეთ, აუცილებლად პირველ რიგში ტერმინოლოგიურ ცნობიერებას, არგუმენტირებული დისკურსიული ლოგიკურ სილოგისტური მსჯელობის სისტემურ პროცესად წარმოდგენას და ამის ფლობას, ესაა ფილოსოფია, და ამ გზით შემეცნებას ჭეშმარიტებისას და ჭეშმარიტების ამათვიმ ასპექტისას და ამისგან განუყოფლად და მასთან შეერთებულად ეკლესიურ ხედვასაც ტერმინ ფილოსოფიისა, ტერმინ ფილოსოფოსისა. შესაბამისად, მხოლოდ ამ კუთხით შეიძლება ჩვენ აღნიშნოთ, რომ მეორე მესამე საუკუნეების მიჯნაზე მკვეთრად შესამჩნევია ფილოსოფია ქრისტიანულ მოძღვრებასთან უმჭიდროეს თანხვედრაში, რითაც უკვე საკუთრივ ეკლესიური მოძღვრებად, მართლმადიდებლობად შესაძლებელი ხდება, რომ მთლიანობაში გადმოიცეს ჩამოყალიბებული ტერმინოლოგიური, ლოგიკურ და სილოგისტური მსჯელობის სახით. წინაპირობები ამგვარი ღვაწლსა კვლავ აღნიშნავთ, რომ მკვეთრად შესამჩნევია ამ მიჯნამდეც, მეორე მესამე საუკუნეების მიჯნამდეც, მაგრამ მთლიანობითად გამოკვეთილად, როგორც მოვლენა, როგორც ფენომენი, და ეს ზოგადი აზრია სამეცნიერო კვლევაში, ქრისტიანულ ფილოსოფიას მაინც აღმოცენების ეპოქად, ანდა უფრო ზუსტი იქნება თუ ვიტყვით, დაფუძნებისა და საბოლოო ჩამოყალიბების, დადგინების ეპოქად, მეორე საუკუნის მიწურულს განუკუთვნებენ. სათავეში ქრისტიანული ფილოსოფიისა უეჭველად ათენაგორა დგას, რომელიც ჩვენ მეტნაკლებად განვიხილეთ, მაგრამ ქრისტიანული ფილოსოფიის მაინც არსებითად დამამკვიდრებლად და ქრისტიანობის როგორც ფილოსოფიის აი ამგვარად გადმომცემად, რა თქმა უნდა, ის დიდი მოღვაწე უნდა ვიკულოთ, რომელიც მრავალი კუთხით არის გამორჩეული, მრავალი კუთხით არის პატივსაცემი და პატივცემული გვიანდელ მოღვაწეთაგან, უდიდესი ეპითეტებით მათგან, ამ გვიანდელ მოღვაწეთაგან დაჯილდოებული, ალექსანდრიის სახელგანთქმული მოღვაწე კლიმენტი. კლიმენტი ალექსანდრიელი, ალექსანდრიის კატეხიზმური სკოლის ერთი დიდი ფიგურა, რომელმაც ეს სკოლა, ეს პირველი საეკლესიო კატეხიზმური სასწავლებელი ჭეშმარიტ აძრად ცოდნისა გარდაქმნა. მაგრამ ვიდრე კლიმენტიზე დავიწყებდეთ უშუალოდ საუბარს, ჩვენ ორიოდე სიტყვით რა თქმა უნდა ვახსენოთ მისი მოძღვარი, მასწავლებელი,
თვით კლიმენტისგანვე მითითებული და აღიარებული თავის მასწავლებლად პანტენოს ალექსანდრიელი. პანტენოს ალექსანდრიელი ყველაზე უფრო გამოკვეთილად იმით არის ცნობილი ეკლესიის ისტორიაში, რომ მას უკავშირდება სწორედ პირველი ქრისტიანული კატეხიზმური სკოლის ალექსანდრიის კატეხიზმური სასწავლებლის დაფუძნება. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ორი ცნობა ამასთან დაკავშირებით. ერთი ცნობის მიხედვით ათენაგორა ათენელს განეკუთვნება ეს პატივი, მეორე ცნობის მიხედვით პანტენოს ალექსანდრიელს. თუმცა ეს ორი ცნობა ჩვენ არ შეგვიძლია აუცილებლად დაპირისპირებულად განვიხილოთ. რაიმე დიდი მოვლენა არასოდეს ერთწამიერად და ერთი მოღვაწისგან არ აღსრულდება, ჩვენ შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ სათავე ამ სკოლას დაუდო და საერთოდ აზრი ამ გვარის სასწავლებლის დაფუძნების შესახებ შეიმუშავა წმინდა ათენაგორა ათენელმა, ხოლო ნამდვილობა და შედარებითი სრულყოფა ამ ყოველივეს მისცა სწორედ პანტენოს ალექსანდრიელმა. აი, ეს გახლავთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ბიოგრაფიული მონაცემი, რაც პანტენოსის სახელს უკავშირდება. ხოლო რაც შეეხება მის მოღვაწეობას, პატრისტიკაში ეს პიროვნება მხოლოდ იმ დოზით განიხილება, რომ მის შესახებ არის ცნობა, პანტენოსის შესახებ, საკუთრივ წერილობით მოღვაწეობასთან დაკავშირებით. საერთოდ, რაც ვიცით ამ პიროვნების მხრივ, თითქმის ყველაფერი ჩვენ ვიცით. თუ არ ჩავთვლით საკუთრივ კლიმენტის ერთ-ორ მინიშნებას, ყველაფერი ჩვენ ვიცით ჩვენგან ხშირად ხსენებული ევსები კესარიელის საეკლესიო ისტორიიდან. ჩვენ შეგვიძლია ახლა მთელი ის ციტატა მოვიტანოთ, რითაც ევსები წარმოგვიდგენს პანტენოს ალექსანდრიელს. ამ ციტატიდან ირკვევა სწორედ, რომ პანტენოსი გაქრისტიანებამდე იყო სტოიკოსი ფილოსოფოსი და გაქრისტიანების შემდეგ მან იმგვარივე მგზნებარება აჩვენა უკვე ჭეშმარიტების სამსახურში, რამ მგზნებარებითაც ადრე საკუთრივ სტოიკური ფილოსოფიის დამცველად გვევლინებოდა. ციტატა ევსები კესარიელისგან პანტენოსის შესახებ მოთავსებული გახლავთ ამ საეკლესიო ისტორიის მეხუთე წიგნის მეათე თავში და ეს ციტატა ამგვარი სახისაა. ევსები გვაუწყებს: ანტონიუს კმა ეყო 11 წელი იმპერატორობის, ანტონიუსი გახლდათ იმპერატორი. შემდეგ ძალაუფლება მიიღო კომოდუსმა. ცნობილია, რომ კომოდუსი იმპერატორი გახდა 179 წელს. აქედან ჩვენ შეგვიძლია ანტონიუსის იმპერატორობაც გამოთვალოთ, რომელიც, როგორც აქაა აღნიშნული, 11 წელი იმპერატორობდა, ესე იგი 168 წლიდან 179 წლამდე იყო ის იმპერატორი, 179 წლიდან უკვე კომოდუსია. ამ მონაცემებს ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს საკუთრივ პანტენოსის მოღვაწეობის დათარიღებისთვის. ევსები განაგრძობს: ესე იგი ძალაუფლება მიიღო კომოდუსმა, რომლის პირველ წელს აგრიპინამ დაასრულა თავისი 12 წლიანი მსახურება და ალექსანდრიის ეკლესიათა ეპისკოპოსობა ერწმუნა ივლიანეს. ესე იგი 180 წელს აგრიპინა ალექსანდრიელის შემდეგ ალექსანდრიის ეკლესიათა ეპისკოპოსობა, როგორც სამწყაროთი ვიგებთ, ვალად ხვდა ივლიანეს. სწორედ ამ პერიოდში, როგორც შემდეგ ევსები აზუსტებს, ესე იგი 80-იან წლებში მეორე საუკუნისა, ანუ როგორც თვითონვე ამბობს მისი სიტყვები, რომ მოიშველიოთ, ჟამსა მას, იქაურ მორწმუნეთა ცხოვრებას, უწინამძღვრებდა კაცი, უმეტესად დიდებული თავისი განსწავლულობით, სახელად პანტენოსი, რომელსაც ძველი ჩვეულებისამებრ, მათ შორის, იგულისხმება ალექსანდრიელთა შორის, დაფუძნებული ჰქონდა წმინდა სიტყვათა სასწავლებელი. თვით ეს შეფასებაც ფიქრობთ, ესე იგი საგულისხმოა, რომ იმ კატეხიზმურ სკოლას ევსები უწოდებს წმინდა სიტყვათა სასწავლებელს. წმინდა სიტყვებში იგულისხმება წმინდა მოძღვრება, წმინდა წერილი და ამ წერილის წმინდა მამათა განმარტებანი. ამიტომ ჩვენ აღნიშნულ თარგმანში არ ვაკონკრეტებთ, შეიძლება წმინდა სიტყვებად მხოლოდ წმინდა წერილი გაგვეგონა, ასე გვეთქვა, რომ წმინდა წერილის სასწავლებელი, მაგრამ მეორე გაგებაც აქვს ევსების მონაცემს, აქ წმინდა სიტყვებში ის მართლაც წმინდა განმარტებებით იგულისხმება, რაც საღვთო წერილს დაურთეს ეკლესიის მამებმა და უეჭველია, რომ ორივე ეს ნაწილი მთლიანობითად იგულისხმება ამ განსაზღვრებაში და ვფიქრობთ, რომ ეს განსაზღვრება მართლაც ასე ბუკვალურად უნდა ვთარგმნოთ, ორივე გაგება ვიგულოთ მასში და არც ერთი, მხოლოდ ერთ-ერთი არ დავტოვოთ. დავუშვათ, არა ისე, რომ წმინდა წერილის სასწავლებელი, ანდა ეკლესიის მამათა მოძღვრების სასწავლებელი, არამედ წმინდა სიტყვათა სასწავლებელი ორივე სიწმინდის მთლიანობაში, წმინდა წერილის და ამ წმინდა წერილის უწმინდესი კომენტარების აუცილებელი გათვალისწინებით.
შემდეგ ევსები ამბობს, ეს სასწავლებელი დღემდე განაგრძობს არსებობას. მართალიცაა ევსების დროს, ესე იგი მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში, რა თქმა უნდა ალექსანდრის კატეხიზმული სკოლა კვლავ არსებობდა, სხვათაშორის დაახლოებით ამ დროისთვის ხსენებული სასწავლებლის წინამძღვარი გახლდათ დიდიმე ალექსანდრიელი, რომელიც ბოლო წინამძღვარი იყო და შემდეგ ეს ამ სასწავლებლის კვალი მეოთხე საუკუნის მიწურულის შემდეგ შესამჩნევი აღარ არის. ევსები განაგრძობს, ესე იგი ეს სასწავლებელი დღემდე არსებობს და ვიცით, რომ განაგებენ მას სიტყვითა და საღვთო გულმოდგინებით ძლიერი პირები. ხოლო ჟამსა მას, იგულისხმება პანტენოსის ჟამი, როგორც გადმოგვცემენ, ზემოხსენებული კაცი იყო უმეტესად გამოჩენილი, რომელიც თუმცა ფილოსოფიური სკოლიდან, ეგრეთ წოდებული სტოიკოსებიდან გამოვიდა, მაგრამ ამბობენ, იმ გვარად მგზნებარელ ტოლვა და წადიერება აჩვენა საღვთო სიტყვის მიმართ, რომ აღმოსავლეთის წარმართებს ქრისტეს მიერი სახარების მქადაგებლადაც წარმოუჩნდა და იმოგზაურა კიდეც, აქაა ძალიან საგულისხმო ცნობა პანტენოსის მოგზაურობაზე, ანუ ჩვენ ასე შეგვიძლია ვთქვათ მისიონერულ ღვაწლზე თვით ინდოელთა ქვეყნამდე. ესე იგი ინდოეთამდე გავრცობილა მისი მისიონერული ღვაწლი და იმდროინდელი გეოგრაფიული არეალის მიხედვით თუ გამსაზღვროთ, ეს მოჭეშმარიტე დიდი ღვაწლი გახლდათ. რა თქმა უნდა, ეს გზადაგზა თავისთავად ცხადია, ეწეოდა მისიონერულ ღვაწლს და ამ ყველაფრის გათვალისწინებით უკვე სხვაგვარ ჭეშმარიტად მონუმენტურ მოღვაწეც წარმოჩნება ჩვენს წინაშე პანტენოსი, რომელზეც მართლაც შეიძლებოდა ევსების ეს სიტყვები თქმულიყო, რომ თავის დროზე, ესე იგი როცა ის მოღვაწეობდა, ის უწინამძღვრებდა ალექსანდრიელთა საეკლესიო და ზოგადად ქრისტიანულ ცხოვრებას. ამრიგად ინდოელთა ქვეყნამდე განივცო მისი მისიონერული ღვაწლი. რადგანაც ჯერ კიდევ იყვნენ მაშინ, ეს ევსების სიტყვებია, დიახ, კვლავაც იყვნენ მრავალნი მქადაგებელნი სიტყვისა, რომლებიც იმაზე ზრუნავდნენ, რომ აღეღოთ მათ საღვთო შური სამოციქულო მბაძველობისა ღვთის სიტყვის ასახორწინებლად და აღსაშენებლად. ერთ-ერთი მათგანი იყო პანტენოსი, რომელზეც გაგვიგია, რომ ინდოელებთან მივიდა იგი და მან, როგორც ამბობენ, ისიც შეიტყო, რომ უწინარეს მისი იქ მისვლისა ვიღაც პირებს, რომლებიც შეემეცნენ ქრისტეს, უკვე მიტანილი ჰქონდათ ინდოეთში მათეს სახარება. ესეც ინფორმატიულად გახლავთ უარესად მნიშვნელოვანი მონაცემი ჯერ ინდოეთში ქრისტიანობის ისტორიასთან დაკავშირებით და ზოგადად აი ამ მისიონერული ღვაწლის ისტორიის მხრივ. მაგრამ კიდევ უფრო ძვირფასი ცნობა შემდეგ ნაწილშია. ამ პირებისათვის, ისე რომლებმაც მათეს სახარება მიიტანეს ინდოეთში, უქადაგებია ბართლომეს, მოციქულთაგან ერთ-ერთს, რომელსაც მათთვის დაუტოვებია მათეს ებრაულად ნაწერი ტექსტიც. შემდგომ ევსები აბოლოებს ამ ციტატას. ეს ტექსტი, იგულისხმება მათეს სახარების ებრაული ტექსტი, შენახული ყოფილა აღნიშნულ დრომდე, ესე იგი ამ დროს ჯერ კიდევ არსებობდა. ევსების დროს ეს ტექსტი რა თქმა უნდა არ არსებობს. თავად პანტენოსი მრავალ წარმატებათა შემდეგ საბოლოოდ გახდა წინამძღვარი ალექსანდრიის სასწავლებლისა. ერთი მხრივ დააფუძნა და შემდეგ წინამძღვარიც გახდა. იგი ცხოველი ზეპირმეტყველებითა და, რაც ჩვენთვის ამჯერად ყველაზე მნიშვნელოვანია, და წერილობითი გზით საჩინო ჰყოფდა საღვთო დოგმათა საუნჯეებს. დოგმატური სწავლებანიც მისგან წერილობით ყოფილა გამოთქმული. აი ეს ფრაზა განაპირობებს პანტენოსის ჩართვას პატრისტიკაში, თუმცა ესეც რომ არ ყოფილიყო, მისი მოღვაწეობა განსაკუთრებული ღირებულების მქონე აუცილებლად ეკლესიის ისტორიაშიც და პატრისტიკის ისტორიაშიც ყოველთვის მოხსენებული უნდა ყოფილიყო და აუცილებლად უნდა იყოს. ჩვენ ამით დაუბრუნდებით ამჯერად, გმადლობთ ყურადღებისათვის.